სამედიცინო კორპორაცია ევექსმა ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტში სასწავლო ცენტრი გახსნა. უმაღლესი სასწავლებლის ბაზაზე შექმნილი ცენტრი აჭარაში სამედიცინო პერსონალის უწყვეტ განათლებას და კვალიფიკაციის ამაღლებას მედიცინის სხვადასხვა მიმართულებებით გულისხმობს. სწავლება თანამედროვე მეთოდებით, თეორიულ ლექცია სემინარებისა და პრაქტიკულ მეცადინეობებს გულისხმობს. ტრენინგებს გამოცდილი ქართველი და მოწვეული უცხოელი ექსპერტები ჩაატარებენ. ცენტრში სწავლება უფასოა და კურსის გავლა ნებისმიერ მსურველს შეუძლია. ცენტრი დღეს უნივერსიტეტის სამედიცინო კორპორაცია ევექსის აჭარის ჯანდაცვის სამინისტროსა და მედპერსონალის წარმომადგენლებმა ერთობლივად გახსნეს. იქნება სხვადასხვა ტიპის ტრენინგები, რომელიც შეეხება ყველა სფეროს. ეს იქნება საექნო საქმეს, ეს იქნება საექიმო საქმეს, ასევე არის ტექნიკოსი პერსონალი, ვთქვათ, ეს იქნება რადიოლოგია და ასე შემდეგ. ეს იქნება ხელმისაწვდომი, პირველ ეტაპზე იქნება უფასო, იმიტომ სამედიცინო კორპორაცია ევექსი გამოუყო გრანტი სასწავლო ცენტრისათვის, რომ პრაქტიკულად ეს სწავლებები განხორციელდეს უფასოდ და იყვნენ ჩართულები საუკეთესო ექსპერტები. ეს მნიშვნელოვანია საუნივერსიტეტო ცხოვრებისათვის, კერძოდ მომავალი მედიკოსების მოსამზადებლად. აქ ამ ცენტრის ბაზაზე ტრენერების მეშვეობით ჩატარდება მეცადინეობები არა მხოლოდ ჩვენი რეგიონის სამედიცინო პერსონალის საჭიროებისათვის, არამედ ჩვენი უნივერსიტეტის სტუდენტებისათვის აქ მოხდება პრაქტიკული უნარჩვევების გამომუშავება. ჯანდაცვის სამინისტროს პოზიცია ყოველთვის დადებითია ასეთი საკითხების მიმართ, რაც წაადგება როგორც ექიმებს, ასევე მოსახლეობას და განსაკუთრებით სტუდენტებს. სამედიცინო კორპორაცია ევექსის და უნივერსიტეტის ინიციატივით იქნება სასწავლო ცენტრი, სადაც იქნება ექიმთა უწყვეტი განათლების სისტემა, ასევე ის გამოდგება სტუდენტების მომზადებისა და გადამზადებისათვის, რაც ხელს შეუწყობს ჯანმრთელობის დაცვის მოსახლეობის ხარისხის გაუმჯობესებას.